ვახატეთ აი ესეთი ხაზები, რასაც ხედავთ ვიდეოში. მიყევით ვიდეო ინსტრუქციას ყურადღებით. ვქნით კარკასს, რაზედაც დავიწყებთ დეტალიზაციას. აი იქ იქნება ესეთი მომრგვალებული, აქ უკვე ნესტოების ადგილი ცხვირის ფორმისთვის. გადამრგვალეთ და შემდეგ უფრო მეტი დეტალიზაციისკენ წავიდეთ. ნესტოების ადგილები. ფორმები გადაამთლიანეთ, ზედმეტი მონაკვეთები შეგიძლიათ წაშალოთ და დაიწყეთ დაშტრიხვა. ისე როგორც ვიდეოში არის ნაჩვენები. ვხატავ 2B ფანქრით. გემა სტუდიოში შეიქმნა ახალი ჯგუფები და მიმდინარეობს მოსწავლების რეგისტრაცია. სტუდიაში სწავლა იწყება 60 ლარიდან და მოიცავს სამხატვრო მასალას. შეგიძლიათ ჩრდილობისთვის გამოიყენოთ უფრო მუქი ფანქარიც. საბოლოოდ მივიღებთ ესეთ ნამუშევარს.